მაიცა ჯო? თუ ვინც ხა მართლა დეიბრიდება, მე ხომ კოლელა ჩავითვლები? ჰა, შანსი არა, ეს ხო დაუჯერებელია. ერთი გამომოყლეებული, რომელმაც გუშინ ექვსი ტიპი ჩააძაღლა შინჯუკუს ხალხმრავალ სავაჭრო ცენტრში. ახლა კი საბავშვო ცენტრში რვა ადამიანი აიყვანა მძევლად მაგ ჩემისა, მათ შორის არიან ბავშვები, მასწავლებელი და პაპაჩემი. პოლიციას კი გამოამჟგავნა ეჭვმიტანილი ის 42 წლის კუტუ ოკაჰამადაა, მაგ ჩემისა სამსახურიც კი არა აქვს. წესით 40 წამში უნდა დაეწყოს გულის ბრანჭვები. ვნახოთ რა მოხდება. ჯერჯერობით ეს ყველაფერია, რასაც პოლიციას კი გვეუბნება. შანსი არა, არ ინერვიულო, როცა მძევლები ასეთ პონტში არიან და დახმარება სჭირდებათ. ბაზარი არაა. ეს იყო რეპორტაჟი შემთხვევის ადგილზე. ძალიან დიდი thank you. რას გვეტყვით მისტერ ჰაშიმოტო? ხო, იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი სწრაფად მოგვარდება. კარგი, არაფერიც არ ხდება. ან საერთოდ რას ველოდებოდი? მოიცადეთ ერთი წუთი. როგორც ჩანს, რაც ხდება? მძევლები გამოიქცნენ იმ საყლევეთიდან. მათ არაფერი სჭირთ. ახლა ვხედავთ სვატის სპეციალური ბანდა ამ დილას შიგნით შედის. დაიკავეს კი არა და დააკავეს ეჭვმიტანილი. რაო? დიახ, კაი. ახლახან მივიღეთ ინფორმაცია, რომ ეჭვმიტანილმა ფეხები გაფშიკა თან იმენა საბავშვო ცენტრში. ეჭვმიტანილი დაიბრიდა სამუდამოდ. დაიბრიდა? პოლიციას კი სერიოზულად უარყოფს, რომ ესროლა ეჭვმიტანილს. შეიძლება მიხვდა დანძრეული რო ქონდა და თავი მეიკლა. როგორც მძევლები იძახიან, ეჭვმიტანილი უცბად წაიქცა და ადგილზევე მეეტყნა პატრონი. გულის ბრანჭვები. დაუჯერებელია. ეს დამთხვევაა. აი იმენა დამთხვევაა. შუქო!.